რა მოხდება თუ ზიარების წინ საკითხავ ლოცვას არ წაიკითხავ და ეზიარები? ეთყობა ეგ მოხდა უკვე. ხო რა მოხდა? თქვენ მითხარით. რა მოხდება? მე რა მოხდება? რა არის იცით? ზიარების ლოცვის წაკითხვის თავარი აზრი რაში მდგომარეობს? ჩვენი სული მოამზადოს ქრისტეს სისხლთან და ხორცთან შეძლების და გვარად ჯეროვნად შესახვედრად. აი, იგივეა, რომ აღსარების წინ ლოცვა წაიკითხო. ანუ ჩვენი სული ყოველთვის ხო არ არის სინანულის მდგომარეობაში, ვერ განიცდის და აღსარების ლოცვა ჩვენ გვეხმარება, რომ ჩვენ შინაგან სამყაროს სხვაგვარად შევხედოთ. სხვაგვარი განცდა გაჩნდეს, სხვაგვარი გადაწყვეტილება რომ აღარ შევცოდოთ. ზიარების ლოცვაც ეს არის, წარმოიდგინეთ ჩვენ ადამიანებს მოგვეცა შესაძლებლობა რომ ქრისტეს სისხლსა და ხორცს ეზიარო და იქ ჭირდება სწორი განწყობა, სწორი სულიერი მდგომარეობა და აი ამ მდგომარეობაში მოყავ ხარ შენ ამ ზიარების ლოცვას. ამიტომაც უნდა წაიკითხო. ხო, არის რაღაცა ერთეული შემთხვევები, სადაც ხდება ის, რომ აი მაგალითისთვის ვიტყვი, შეიძლება ბარბარეს ბოდიში ანას ანაითალევიჩენ ანას არ აქვს ზიარების ლოცვა წაკითხული და აი მოხდა რაღაცა რომ ვერ მოასწრო თუ ავათ იყო თუ რაღაცა და ამას ძალიან ნანობს და თავი დახრილი აქვს და მოდის იმ განწყობით რომ მე ვერ ვილოცე და არა ვარ ღირსი ზიარების მაგრამ შეიძლება მარიამმა ზედმიწევნით ჩაარაკრაკა თავიდან ბოლომდე და თავი აწეული აქვს მე ლოცვა მაქვს წაკითხული და ესე მოდის რომლის განწყობა უკეთესი ანას იმიტომ რომ კი ვერ წაიკითხა მართალია მაგრამ აი თავი აქვს დახრილი და არ თulis თავს ღირსად ზიარების მეორემ წაიკითხა და თulis თუმცა ყველაზე უკეთესი მაინც ის არის წაიკითხო რაც გევალება მაგრამ მაინც ისე მოხვიდე ანა რომ მოვიდე რო თქვა რომ მე არა ვარ ღირსი ზიარების მაგრამ ღმერთის მოწყალების იმედად მოვდივარ თვითონ ზიარების ლოცვაში ხო ეს არის ჩვენი დამსახურების იმედად კი არ მოვდივართო არამედ შენი მოწყალების იმედად